ინფორმაციის ჩახშობის მორიგი მცდელობა, რომელსაც ბიზნეს ინტერესი თხსნიან. Სამარშრუტო ტაქსები რადიოების გარეშე დარჩნენ. Მძღოლები ამბობენ, რომ ეგრეთ წოდებულ მარშრუტკებში ძირითადად რადიო უცნობი მაესტრო და პალიტრაა ჩართული. Დღეს დილით კი მათ ავტომანქანებში რადიო გათიშული დახვდათ. ŞPS თბილისის მიკროავტობუსი ამას ბიზნეს გადაწყვეტილებით ხსნის. Მძღოლები და მგზავრები კი ავტობუსებში რადიო სიგნალის გათიშვას მოახლოებულ არჩევნებს უკავშირებენ. Არ მუშაობს. 20-ე ხაზის ყველა მიკროავტობუსის რადიოს ხმის სისტემა გამორთულია. ძღოლები პირად საუბრებში ამბაქტს პოლიტიკურ გადაწყვეტილებად აფასებენ. არაფერი მოისმინა დოშული, არაფერი გაიბოთო. და მარტო თქვენ ხაზზე გათიშეს თუ ყველგან? ყველგან, გარაჟი თუ ყველგან მიდიშა. ხوارგეთ კი მოარჩენებს გულზე გათიშეთ და ამა ხალხის ინფორმაციით. მაიმუნობენ და გადავამოწმებენ. შევედით და აკულატორიოში დებავ. Ამ გადაწყვეტილებამ მგზავრების უკმაყოფილებაც გამოიწვია. Ძალიან დუბრივი აქტივით გამოდის ეს რაღაც შემოჭრა და ესეთი რადიკალური ფორმების მე მაგალითად არ მივესალმები. Მე არ მაქვს სახში მისი საშუალება ვთქვათ დრო რომ მოусმინო ინფორმაციას და როცა მგზავრობ ფაშუტკაში მაქვს მისი საშუალება და რაღაცა დაგიგო ახალი ამბავი რა ხდება. Ძღოლების ინფორმაციით მიკროავტობუსებს ხმა გუშინ ღამით გლდანის ავტოსადგომში გაუთიშეს. ავტოსადგომის თანამშრომლები კი ამ ფაქტს არადასტურებენ. როგორ გეკადრებათ, როგორ ეხლა არ ვინ გაუწელა მაგატიმად რადიოს? არასოდეს. ŞPS თბილისის მიკროავტობუსში ხმის სისტემის გათიშვას მხოლოდ ბიზნეს გადაწყვეტილებით ხსნიან. ორგანიზაციის დირექტორის განცხადებით მიკროავტობუსებში დამონტაჟებული მონიტორის ხმას რადიო ფარავს, რამაც სარეკლამო კომპანიების უკმაყოფილება გამოიწვია. იმისათვის რომ დაკმაყოფილებული იყო კონტრაქტის მიხედვით აღებული ვალდებულება, ერთადერთ საშუალება ჩვენმა ტექნიკურმა სამსახურმა მიიჩნია ხმოვანი სიგნალის გათიშვა. მიკროავტობუსებში, სადაც რადიოებს ხმის სისტემა გამოურთეს, მონიტორები დამონტაჟებული არ არის. ŞPS თბილისის მიკროავტობუსის ინფორმაციით, რადიოს ხმის სისტემას თბილისში ყველა სამარშრუტო ტაქსს გამოურთავენ. მიუხედავად მძღოლების უკმაყოფილებისა, კომპანია გადაწყვეტილების შეცვლას არ აპირებს.